Sahelit amami saita, dadzi saita, datmidi sasuli saita. Gilot sa trevandel dres, sunt hopenovi dresa saulia. Trevandeli dre aris, mișnolovani, eclesii satus imitoro dresiți, eclesii zdaba de vizdrie. Trevandeli dre mișnolovania, teli samcaro satus, daturatu amasem gomșivit uit. Da trevandeli dre. Როგორც ყოველი დღესასწაული, მაგრამ დღევანდელი დღე ერთგვარად თითქოს და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია თითოეული ქრისტიანისათვის, იმიტომ რომ ის პირადად თითოეულ ჩვენთაგანს ეხება და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ძალიან ხშირად სამწუხაროდ ეკლესიაში მართლმადიდებელმა ქრისტიანებმა არიციან სულიწმინდის მნიშვნელობა, მისი როლი ეკლესიაში, ეკლესიურ ცხოვრებაში ქრისტეს სხეულის მისტიური სხეულის, რომელიც არის ეკლესია აღმშენებლობაში და თითოეული ჩვენთაგანის პირად სულიერ ცხოვრებაში, თითოეული ჩვენთაგანის მიერ იმ დიადი მიზნის თავარი ცხოვრების საზრისი რომ ქვია, იმ მიზნის მიღწევაში, რომელსაც თითოეული ჩვენთაგანის განღმრთობა ქვია. ხასუსავ, განღმრთობა ქვია. თქვენ თუ მეტნაკლებად ეცნობით ხოლმე საღვთისმეტყველო ლიტერატურა სერიოზულს და არა იმ კატეხიზმური ტიპისას, რომელიც ძალიან ხშირად სამწუხაროდ ვერ დაიკვეხნის თავისი სიღრმითა და ხარისხით, თქვენ ყველგან წააწყდებით იმას, რომ ქრისტიანული ცხოვრების მიზანი არის განხრთობა. ეს ნიშნო, ეს არ არის რაღაც ვთქვათ ისეთი უცხო წმინდა წერილისათვის უფალი პიტაპირ გვასწავლის, რომ ჩვენი მიზანია ვიყოს სრულყოფილნი იმგვარად, როგორც სულიერი მამა, როგორც ჩვენი ზეციური მამა არის სრულყოფილი და აი ეს განწყობა, შინაგანად ეს განწყობა, რომ ჩვენ სრულყოფილებას დასასრული არ აქვს. ადამიანი არის ის ქმნილება, რომელიც შექმნილია იმისათვის და მას ამის პოტენციური, ამის შესაძლებლობა აქვს პოტენციაში, რომ ის შექმნილია იმისათვის, რომ უსასრულოდ ვითარდებოდეს და ამ განვითარებას დასასრული არ აქვს. და ეს იწყება აქვე და არა გარდაცვალების მერე. გარდაცვალების მერე ეს არ იწყება. Tu ეს აქ არ დაიწყო გარდაცვალების მერე, ის არ გაგრძელდება. Amasas გვასწავლიან წმინდა მამები, ის აქვე იწყება. Იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლე არსობრივად არ განსხვავდება აქ არის თუ გარდაცვალებულია. Ადამიანი ადამიანად რჩება. Ადამიანის მიზანი ადამიანის მიზნად რჩება. Ადამიანის ცხოვრების საზრისი და სიცოცხლის მიზანი მიზნად რჩება და არაფერი არ ისლება, უბრალოდ პირობები არის განსხვავებული, მაგრამ ეს ცხოვრებას, რომელიც ჩვენ მიყოფებით, შეიძლება ითქვას გარკვეულწილად ძალიან მნიშვნელოვანია. ხა მე არ ვთქვი უფრო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენი სამშობლო მარადისობაშია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იმის გამო, რომ აქ ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს, აქ ვიღებთ გადაწყვეტილებას და ამ არჩევანის სისრულეში მოყვანასაც აქ ვიწყებთ. ანუ აქ იწყებს ადამიანი აქ მოდის ადამიანი იმ მდგომარეობაში, რასაც უსასრულო დაუსრულებელი ხსრაფა ქვია ღმრთისკენ და განვითარება ღმერთში. როდესაც ადამიანი უკან აღარ იყურება, როდესაც ადამიანი არ ამბობს არ შემიძლია, როდესაც ადამიანი არ ამბობს დავიღალე, როდესაც ადამიანი არ ამბობს ეხლა რაღა ვქნა და ჩემი საკეთებელი რა არის, როცა ადამიანი არ ამბობს რომ იცი რა, აი ესე რაღაც გული გამიგრილდა და რაღაც ვერა ვარ, არ ამბობს ადამიანი ამას, იმიტომ რომ ადამიანმა იცის რომ არავითარ შემთხვევაში უკან არ უნდა გაიხედოს ლოთის სოლივით, რომელიც მარლის სვეტად, ანუ მკვდარ არსებად იქცა. ადამიანი მუდამ წინ უნდა იყურებოდეს და მუდამ უნდა ვითარდებოდეს და მადლი მათს უნდა ემატებოდეს. ეს არის ადამიანი და აი ამ ყველაზე მთავარში, რაც აქვს ადამიანს და რაც რისთვისაც შექმნილია ადამიანი, ამ ყველაზე მთავარში უდიდესი როლი აქვს სულიწმინდა ღმერთს, რომლის მნიშვნელობაც ჩვენი არასწორი სულიერი ცხოვრების გამო ძალიან ხშირად ჩვენ არ ვიცით. Და ჩვენთვის ეს საოცარი დღე, რომელსაც დღეს ვიხსენებთ და არა მარტო ვიხსენებთ, არამედ გრძელდება, აი როგორც წირვა რა არის. ეკლესია არსებობს იმის გამო, რომ იქ არსებობს ევქარისტიული მსხვერპლშეწირვა, ანუ სამადლობელი მსხვერპლი. ევქარისტია სამადლობელს ნიშნავს. ეკლესია არსებობს იმიტომ კი არა, რომ ჩვენ საიდუმლოსერობას ვიხსენებთ.
ეკლესია არსებობს იმიტომ, რომ საიდუმლო სერობა გრძელდება. Ასევე ეკლესია არსებობს არა იმიტომ, რომ ჩვენ სულიწმინდის მოვლინებას, რომლის დროსაც, რომლის დღესაც, რომელ წამსაც დაარსა ეკლესია, ეკლესია არსებობს არა იმიტომ, რომ ჩვენ ვიხსენებთ, რომ მოხდა სულთმოფენობა. Არამედ ეკლესია არსებობს იმიტომ, რომ სულთმოფენობა გრძელდება. Იმიტომ, რომ როგორც ევქარისტია, როგორც საიდუმლო სერობაში ესწრებოდნენ მოციქულები, მოწაფეები უფლისა და ვერ დასრულდებოდა, ევქარისტია რო დასრულებულიყო, ქრისტიანობას დასრულდებოდა. Და არ დასრულდება, არ დასრულებულა იმიტომ და არ უნდა დასრულდეს, იმიტომ რომ ქრისტეს მოწაფეთა რიცხვი არ შემოიფარგლებოდა 12-ით, 70-ით, 500-ით, არამედ ეკლესი ქრისტეს მოწაფეთა რიცხვი უსასრულოდ უნდა გაიზარდოს და გაიზარდოს თქვენს ხარჯზე. Და რადგან თქვენ ასევე უნდა იყო თანამონაწილენი საოცრების, რასაც საიდუმლო სერობა ქვია, რასაც ქრისტესთან ზიარება ქვია, მის ტკივილებთან და მაგრამ ამავე დროს მის მარადისობასთან და მის მიერ მონიჭებულ მარადისობასთან, თქვენ უნდა თანაზიარნი იყოთ, ამიტომ საიდუმლო სერობა არ დასრულებულა. Ასევე რადგან სულიწმიდა ღმერთი არ გადმოსულა მხოლოდ იმ მოწაფეებზე, რომლებიც მაშინ იყვნენ და იყვნენ მომსწრენი იმ ყველაფრის სიდიადისა, რასაც ჩვენ სახარებაში ვკითხულობთ, არამედ სულიწმინდა ღმერთი უნდა გარდამოსულიყო ყველაზე, ვინც ქრისტეს მოწაფეა და თქვენ ხართ ქრისტეს მოწაფენი. ამიტომ სულიწმინდის გარდამოსვლა, ანუ სულთმოფენობა დღესაც გრძელდება. აქედან გამომდინარე ეკლესია არსებობს. აქედან გამომდინარე არსებობს ეკლესია როგორც ცოცხალი, მარად მზარდი ორგანიზმი. და მას აქვს ცოცხალი ორგანიზმის ყველა ის თვისება, რაც გააჩნია ორგანიზმს. Ai dreses dreari. Da drevandel dres, კითხულობთ რა drevandel საკითხავში, 60 ციკლოში თუ როგორ დაარსდა ეკლესია, იმიტომ რომ მოწაფეები მანამდეც იყვნენ. მოწაფეებს ჰქონდათ ცოდნას, თეორიული გამოცდილებაც გარკვეული და პრაქტიკულიც მცნობელობა ღმერთისა, მათ იხილეს ადამიანად მოსული ღმერთი, აღიარეს იგი ადამიანად მოსულ ღმერთთან, ღმერთად მათ იხილეს უამრავი ძალმოსილი ნიშანი. ქრისტეს ღმერთობისა მათ იხილეს ყველაზე დიდი ნიშანი მის მკვდრეთით აღდგომისა და არანაკლებ დიდი ნიშანი ამაღლებისა და მიუხედავად ამისა ჯერ ეკლესია არ არსებობს. მიუხედავად ამისა ჯერ არ არსებობს ის მადლმოსილი ორგანიზმი, რომელსაც შეუძლია იყოს მისიონერი. რას ნიშნავს მისიონერი? ის, რაც თქვა ღმერთმა ადამიანად მოსულმა, ზუსტად ისე ზედმიწევნით ყოველგვარი შეცდომის, ყოველგვარი დამახინჯების გარეშე გადასცეს მომავალთაობას. Აი ეს ორგანიზმი არ არსებობს, იმიტომ რომ წარმოგიდგენიათ, როგორ იქნებოდა შესაძლებელი, რომ ადამიანს, ცოდვით დაცემულ ადამიანს, რომლის ყოველგვარი გამოვლინება შხამს შეიცავს ცოდვით დაცემულობის გამო, როგორ შეეძლო ადამიანს ზედმიწევნი ზუსტად ყოველგვარი დამახინჯების გარეშე? სულისხონებისათვის აუცილებელია ეს, რომ არ იყოს დამახინჯებული. ყველაფერი ეს ზუსტად გადმოეცა, რაც მოიტანა ადამიანად მოსულმა ღმერთმა. ადამიანს რომ შეძლებოდა ძეღმერთის მიერ გადმოცემული, მოტანილი ცოდნის, ცხოვრების წესის, და რა თქმა უნდა ეს მადლის გარეშე არ არის გადაცემა, მაშინ ძეღმერთის მოსვლაც საჭირო არ იქნებოდა. იმიტომ რომ თუ ადამიან შეუძლია ღმერთისაგან მიღებული გადასცეს, მაშინ ღმერთი წინასწარმეტყველს გადასცემდა, ასე და ამგვარად იცხოვრეთო, ასე და ამგვარად მოიქეცითო და ადამიანები გადასცემდნენ შეუძლებელი. იმიტომ რომ აქ ხდება გადასცემა არა მარტო ინფორმაციის, თეორიული ღვთისმეტყველების, არამედ აქ ხდება და არა მარტო ცხოვრების წესისაც გნევათ, არამედ აქ ხდება გარდამოცემა იმ ძალისა, იმ ენერგიისა, რომელსაც მადლი ქვია. და ადამიანს ამის უნარი არ აქვს. კიდევ ვიმეორებ, ადამიანს ამის უნარი რო ქონოდა, ღმერთის განკაცება საჭირო არ იქნებოდა. ამიტომ ის, რაც მოხდა ძეღმერთის მოვლინებას, მის ჯვარცმას, აღდგომას, ამაღლებას გულისხმობ, თუ ამით დამთავრდებოდა ყველაფერი, ამით დამთავრდებოდა ყველაფერი ჭეშმარიტად. არაფერი აღარ გაგრძელდებოდა, არაფერს აზრი არ ექნებოდა. და ამიტომაც არისო მოწაფეები, რომლებიც თვითხილმელნი არიან ყოველივე ამისი, ისინი ვერ მისიონერობენ. მისია ნიშნავს ვერ მოციქულობენ, ანუ ვერ მისიონერობენ, თანამედროვე სიტყვა. რას ნიშნავს ვერ მოციქულებენ? ვერ ახერხებენ იმას, რომ რაც მოვიდა ის გადასცენ მათთვის, როგორც ადამიანთათვის ეს არის შეუძლებელი.
Dai. Ești să zlebeli chteba mașin. Rodesat te damiți aze arsteba, samcaroși modi e sept cot arsteba eclesia. Eclesia ți-o schali organismi. Te ești chteba mașin, rodesat suliți minda, mertii garda modis, coveliwes tuitam hilvel, titkos da coveliwes mțodne, magram imas, rats ician, teoriul at nahes, ver, imis gadat sebas, vera herheben, ai am coveliu este sodne motocicleb ze gardamodi sulit minda ghmerti, da ai am guari adamianebis. Hristes erdguli adamianebis. Da sulit minda ghmertis ertoba iți odeba eclesiat, da este nișnau simas, rom eclesia, eclesis daba de bistre tresari, da este simas nișnau som eclesia, rogorț ambobehome araris, ubralot adamianuri organizația. Este tehtis matcoli, mostra bulat ambobs, eclesia chatolo, ubralot adamianuri organizația. Ești giviaro, tavat Adamiani, Adamiani chatualo, silis, ragas nacerat. Romelis mozraubs. Kesmit, eseti, sota eseti, shedareba, magram, holesham tuhaș, ezuta tasahaus. Magram, ce un vicit, samkaros damoki debule beklesi sadmi. Magram, samkaros, atomga sakamdeuna gakurve boda. Eklesiaro mahlas Adamianuri organizația ihos. Ise brzuianek, ase ararsebobs te damitsaze, artserti adamianuri organizatsia, aru arsebia, romelsats ise gamzvinvarebuli ebrzoda samqaro rogorts eklesias. Magram eklesia dghemde daumartskhebelia. Tan eklesia svodasva organizatsiebisgan ganskhvebit arasodes tavis tavs aritsavda makhvelita da tsetskhlit. Es imas nishnavs rom ghmertia eklesiashi da ver martskhdeba is. Magram adamianebi katsobrioba amas ver gulis khmaqobs sam tsukharo. Me rogorc gitkhari dghevandelma dghem shetsvala. Mteli samqaro dghevandelma dghem ara marto titouli chventagani shetsvala, amito aramed chvens gamo, eklesiis gamo sheitsvala mteli samqaro da amasats chven shemkhedavt rogor dananairat. Is samqaro, romelsats chven khedavt, romeli chven ar mogtsoms, imito ro is gamzvinvarebuli ebrzvis zneobas, gamzvinvarebuli ebrzvis rtsmenas, gamzvinvarebuli ebrzvis adamianat mosul ghmerts khristes dges ebrzvis. Miukhedavat amisa, es samqaro ar ikneboda, ver ikneboda iseti rogorits is aris. Am samqarom shekmna მიუხედავად თავის დაცემულობისა შექმნა საოცარი ცივილიზაცია რომელიც ცუდიც არის მაგრამ იმიტომ რომ კაინის ისტორია მაგრამ არის ძალიან კარგი ძალიან მშვენიერი დღეს თვითონ სამყაროში რომელიც ისრაფის ანტიქრისტესაკენ დღეს სიტყვის დონეზე მაინც დომინირებს ისეთი კატეგორიები როგორიც არის ღირსება როგორიც არის სიყვარული როგორიც არის თავისუფლება, როგორიც არის პიროვნება, პიროვნება თვითონ ესნება ქრისტიანობამდე სამყარო საერთოდ არიცო. Და ეს ყველაფერი არის სწორედ დღევანდელი დღის დამსახურება, როცა დაიწყო სამყარო სრულება და ეკლესია, როგორც პატარა საფუარი დიდ ცომში, აი ამ გვარულს ასრულებს სამყაროში და იგი აღაფუნებს ცვლის მთელ სამყაროს. მოციქულებზე გარდამოდის სულიწმინდა. Sulițminda, gardamodis da, unde ai tcoasă, sulițminda, araris, ragați energia, rogor, samtsuharot, sogierti, adamiani picrops, androgierti, religiuri, mimdinare, oba picrops, rog, ragați energia, aramet sulițminda, gardamodis, ezalia mișnolovania, titoul lui Ciontagani s-a tus practicul schorebași, sulițminda, aris, are energia, ubral, energia, ahlaus mas, madlikvia mas, aramet sulițminda, romelița e tua, mama standard zesta. Aramet sulit minda aris pironeba, igi ari vin. Te mi-am ogikit haut amunaric, sakme mociku tagar. Davidre igi msahurebdes upalsa da i marhvides, ak samociculoși mociku ta mogvalce ubazia saubari, anu mociku lebzia saubari, o sa isinim sahurebden upals da marhulovden, hkvamat, anu utkhramat, hkvamat sulit minda man. Gamomirchienit me Barnaba da Saule Saule Paulea, isit mere Paulea ecoda, Saule Sakmesa romelsa me uțodi mat. Sulițminda e saubreba, sulițminda ghmerti, gardamosuli mociculebze da mas shemdgom sulițminda ghieps eclesiași da is sva nugeșini semeli rogorc upali amobs, uplis amaglebis shemdgom da
titoli ჩვენთაგანის სათვის არის შესაძლებლობა მისი პირადი სულთმოფენობისა. Მაგრამ პირადი შესაძლებლობა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შენ გააცნობიერებ, რომ სულიწმინდა არის ღმერთი პიროვნება, რომელთანაც შენ ისევე უნდა ქონდეს ურთიერთობა, როგორც ძესთან და როგორც მამასთან. Კიდევ ვიმეორებ, სულიწმინდის სიტყვებია: გამომირჩიენით მე, რომელსა მე უწოდი. Პიროვნება აშკარად ჩანს, რომ საუბრობს პიროვნება. Ამავე დროს იგი არის ღმერთი. Ასევე ამონარიდი საქმე მოციქულთას, ეხლა უკვე მეხუთე წეღან იყო, მეცამეტე თავი, ეხლა მეხუთე თავიდან. Ხოლო პეტრე რქვა მას. Ეს ის შემთხვევა, როცა ანანია და საფირა მალავენ თანხის ნაწილს, მოციქულებს უმალავენ, ატყვილებენ. Ამბობენ, რომ გავყიდეთ აი ამ რაოდენობის თანხაში, სინამდვილეში გაყიდეს ბევრად. Მაჩელოთ თქვათ, გავყიდეთ ბევრად და ნაწილი შემოვწირათ, ნაწილი დავიტოვეთ, პრობლემა არ იყო. Მაგრამ მათ თქვეს, რომ რაც შეიტანეს, იმ ფასად გავყიდეთო. Ანუ თავი წარმოაჩინეს, როგორც ძალიან გულუხვებმა, რომელმაც თითქოს ყოველივე გასცეს. Ეს იყო მზაკვრობა. Ხოლო პეტრე რქვა მას, ანანიას ეუბნება: ანანია, რაისათვის აღავსო გული შენმა, გული შენი ეშმაკმა ცრუებად, ცრუებად სულისა წმინდისა, არა ეცრუე შენ კაცთა, არამედ ღმერთსა. Აქ ძალიან კარგად ჩანს სულიწმინდა ორჯერ არის ნახსენები, ერთხელ სულიწმინდით, მეორედ ღმერთით. Ეს იმას ნიშნავს, რომ სულიწმინდა არის რა ეკლესიაში, როგორც პიროვნება და როგორც ღმერთი. Და ორივე სიტყვა ნიშნავს, რომ ის, ვინც გარდამოვიდა დღეს, ორივე ჩვენთვის მოუხელთებელი და საიდუმლოებრივია. პიროვნება ადამიანის დონეზეც კი მოუხელთებელი და საიდუმლოებრივია. პიროვნება, როგორც ასეთი ამოუწურავი ფენომენია, რომელსაც ვერასოდეს ამოუწურავ, მრავალი წელი მას რომ ისწრებდეთ და ერთადაც ცხოვრობდეთ. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცოდეთ. Და ამავე დროს ღმერთი თავისთავად, ეს არის ის სიდიადე, რომელიც, როგორც ზოგიერთი წმინდა მამა ამბობს, აი ღმერთი არსებობს, თუ ასეთი ორი ტიპის ღვთისმეტყველება არსებობს, დადებითი და უარყოფითი ღვთისმეტყველება. აი უარყოფითი ღვთისმეტყველება ნიშნავს იმას, რომ დადებით ტერმინოლოგიაში არ განიმარტება ღმერთის თვისებები და აი ეს ღვთისმეტყველება არის რა უმაღლესი ღვთისმეტყველება. ამბობენ, ღმერთი არსებობს, ესეც კითლად ზუსტი ტერმინი არ არის, იმიტომ რომ სიტყვა არსებობა ვერ გამოხატავს იმ რეალობას, რასაც ღმერთის ღვთაებრივი ყოფიერება ქვია. Ამიტომ თვითონ ღმერთის ყოფნა ეს იმდენად საიდუმლოებრივია, რომელსაც ვერცეთი სიტყვა ბოლომდე ვერ გამოხატავს. Ამიტომ სულიწმინდის ჩვენთან ყოფობა არის საიდუმლოებრივი და უნდა ითქვას, რომ მასთან ერთად ჩვენთან აუცილებლად, რადგან არსებით ერთნი არიან, მასთან ერთად ჩვენთან არიან მამაცა და ძეც. Და მე ვინერთი ამონარიდი კიდე აღმოგიკითხოთ იოანეს სახარების მე-14 თავიდან. Და მე ვკითხო, ძეღმერთი ამბობს, მე ვკითხო მამასა ჩემსა. Ანუ აქ არის ძეც ჩანს და მამა ჩანს. Და სხვაი, აქ უკვე სულიწმინდაზეა საუბარი, სხვაი ნუგეშინის მცემელი მოგივლინოს თქვენ, ჩემს მაგივრად. ნუგეშინის მცემელი რატო? იმიტომ რომ ძე ტოვებს და დაობლდნენ მოწაფეები. მაგრამ მეუბნება, ნუ გეშინია, თქვენ არ დაობლდებით, იმიტომ რომ სხვა. Და ეს სხვა მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება ნუ გეშინის სემელი, თუ ძის თანაარსი და ძის თანაბარი იქნება. იმიტომ რომ ძის თანაბარი და თანაარსი თუ არ იქნება, მაშინ გამოდის, რომ ვერანაირად ვერ ჩაენაცვლება მას და ვერ იქნება ნუ გეშინის სემელი, იმიტომ რომ მოციქულები იმიტომ კი არ დაობლდნენ, რომ ღმერთი არ არის. მოციქულები დაობლდნენ, იმიტომ რომ ღმერთი მათთან თითქოს არ არის და წავიდა. მაგრამ სწორედ ამაშია საქმე, რომ ნუ ანუგეშებს და ნუგეშინის სემელს უწოდებს და ამშვიდებს, რომ ობლად არ დარჩები თქვენ, როგორც სხვა ადგილას ამბობს, იმიტომ რომ მოვა სხვა, რომელიც სწორედ იმიტომ შემცვლის, რომ ჩემი თანაარსი და თანაბარია. და სხვაი ნუგეშინის სემელი მოგივლინოთ თქვენ, რაითა თქვენთანად დაადგრეს უკუნისამდე. ეს ძალიან საინტერესო ადგილია, თქვენთანა დაადგრეს უკუნისამდე. აქ შეიძლება ადამიანმა იფიქროს, რომ კი ბარო, მე მარადიული ხო ვარ და რა თქმა უნდა ღმერთი მარადიულია, მაშინ რაღა საჭიროა ამის ხაზგასმა, რომ თქვენთანა დაადგრება უკუნისამდე? ამის ხაზგასმას საჭიროა იმიტომ, რომ აქ მარადის უკუნისამდე მარადისობას ნიშნავს. მარადისობის ტერმინი, ეს ტერმინი იმიტომ შემოაქ მოციქულ უფალი ამბობს და მოციქული შემდეგ გადმოგცემს, იმიტომ რომ
unda bigrzno da vicode, rom maradisoba chemtvis akve iqeba. Maradisoba ar iqeba gardatsvalebis mere. Maradisoba iqeba, daqebulia uqi ak. Da es imas nishnavs rom mi ar sheileba maradiuli kategoriebit, ghirebulebebit, kholod gardatsvalebis mere vichovro. Aramet me maradiuli ghirebulebebit da kategoriebit akve unda vichovro da tsmeboda debo, ra ukna samtsukharot. Khshirat Chem tavs veunebi amas, tkvens geunebit amas, maravali adamiani amas verigebs, rom ak tu aricxore, maradiuli ghirebulebebita da kategoriebit da sheni tsnobiereba tu ar ari datvirtuli am kategoriebita da ghirebulebebit, shen khristiani ara khar. Imito ra yakas geuneba, rom movida suli tsminda, ukunisamde, anu maradisoba mogitana, khar aris maradiulni vart, magram Mogitana, nișnam s-o akve, am sopelși, horci chakiruli, titko sam samkaroshi, mizeshe de gobri, džačuši, asem kodara chakiruli, sinam duleshi, hartavi supalim, toro harmaradiuli, da, are, are emorcile via, am kolapers, ar sobriva. Da, adgres, unisam de da meri akzeleps, tavi sahel sucodeps, suli, igi, ceșmarite bisa. Da, ai. Ეს ახლა მოდის ადგის სიტყვები, სადაც კიდევ ერთხელ ხაზია გასმული თუ რატომ თქვით წეღან, რომ სულიწმინდის ჩვენთან მყოფობა საიდუმლოებრივია, რომ რატომ ვერ ხედავენ ადამიანები ეკლესიას, რატომ აღიქვამენ ისინი ადამიანურ ორგანიზაციად და რატომ ვამბობთ ჩვენ მწამს. ხშირად გვითქვამს. ქრისტიანი იმით განსხვავდება სხვა რელიგიის წარმომადგენლისაგან, ხშირად მითქვას კიდევ ვიმეორებ. Rom, sau cualaltă religie, saromat gândul mașelă bat cu as. Mem tăm zgomerti. Tu creștian mat cu as. Mem tăm zgomerti. Iis creștiani ară. Am întors am băut mehul meu. Ii zgomerti tăm zna. Gudeli aram tăm. Gudeli rășuași a xer tot. Ii mat arciti ară. Am băut men. Es cu asăcit chiar magre. Amit culis cu băut trei ani clasi urtșcovre băs. Visat se clasi să ars tăm. Iis creștiani ară. Am întors șeudzle belia. Tăm des. Criste clasi izgareș. Imitom. Rom. Criste movida, imisatuis rom, eclesia dars, dars se buliho. Imitom. Holotamitom movida. To eclesia tu ar dars te boda, kida vrastav și gitar, Cristes mosulas. Dar șem de amagle, basasmas, areneri azri are knebo. Areneri, scveta i knebo, da, da, nu, merti ari, da, iho manam de zda, kidi ari, da, nu, adam je nurbune mami, iho, da, morce, scveta. Azri are abs. Eclesia, nișnaus, Cristes misti urshaus, anu, eclesia, nișnaus, ai Criste ho gankatsda, Criste ho Adam anu adamianuri buneba miigo, es procesi ar gacherebula. Cristes gankatsebis procesi ar gacherebula, imito ro evkaristiul saidumloebashi chven kidev da kidev, kidev da kidev veziarebit Cristes khortsa da sis, romelis igive Criste qdatit aghdgari, amaglebuli matskhovris ganxtobili, matskhovris khortsi da sisxlia da kidev da kidev mravali adamiani eziareba da eziareba da eziareba da es Khristes kheuli izdeba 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 ar dasrulebuli. Es dausrulebeli protsesi, imto ro es ro dasruldes. Khristes mosvas azri agara aqs. Amitom da amas vertsnoben, amas ver khedaven, magram chven khedavt. Ogones khedva ar aris tvalis mier. Rogorc gmerts ver dainakhav sheni optikuri linzebit. Toro linzebi sistema atvali, materia, da materialul scădeaps. Ise ver da inaha o eclesias. Eclesia, una irtsmuno, da mașihar cristiani, da esromesia, a inahet rogoram obsupali, esromarari, țarieli sitkobi, htismet holebisa, teoriul htismet holebisa, aramet, cminda țarielidan, sishorceul adgamul din aria, nahet rogorčans, sulic eșmarita bisa romeli, sopelsa, ver, heleci pebis mogebat. Anu sopels, am sopels, arșe udzlia misimireba. Mere galmatavs rato, rame tu ara khedavs mas. Anu es igivia, rame tu ver khedavs mas. Artsa icis igi. Nakhet? Es sopeli ver khedavs. Arts icis. Sheuzlebelia, amitom ver miigebs. Kholo tkven gveuneba. Tkven icit igi. Rame tu tkventana arts da tkventana iqos. Khedavt rasimaglezi aqavkhar. Matskhovars, shen khristiano. Rom geubneba, gankhobs amasoplisagan, amasoplis misi miigeba ar sheuli, imtoro aritsis, ar khedavs, ver khedavs, arts unda, kholo shen itsi. Da mere kitkva michdeba, da itsi shen. Itsi, da tu aritsi, ak agara khar, ai am kategoriashi, rotsa Khriste geuneba, ro shen itsi. Da imtoro shentana aris, da ra shemtkhovashi itsi, esegi, nakhet, tken itsit, rame tu tkventana aris. Ese gira shemtkhovashi itsi tu shentan ari da tu shentan aris gmerti sheileba ro aritsode
არ შეიძლება და თუ არ იცი, იმიტომ არ იცი რომ შენთან არ არის და არ არის იმიტომ რომ შენ არ გინდა თორემ აქ იმიტომ ხარ რომ შენთან იყოს. გესმით, ანუ აქ კიდევ ერთხელ წარმოჩინდება ჩვენი უდიდესი პასუხისგებლობა. ჩვენ არ შეგვიძლია ესე ზერელად ვიყო და ვიცხოვროთ იმიტომ რომ ჩვენ უნდა გქონდეს ცოცხალი განცდა, ცოცხალი ღმერთისა, მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში ვართ ჩვენ ქრისტიანები. Სულიწმინდა, რომელიც მოვიდა და რომელიც კვლავ განაღრთობს უამრავ და უამრავ ადამიანს, სულიწმინდა განგვსწავლის ჩვენ ქრისტეს მიერ მოტანილ მოძღვრებაში. არავინ იფიქროს, რომ განისწავლება უბრალოდ წმინდა წერილის კითხვით. Არავინ იფიქროს, რომ განისწავლება უბრალოდ ღვთის სიტყვის ქადაგებით, ან მამათა და გამოცდილი ადამიანების კი არა. Ეს ყველაფერი გარდან მოსული ინფორმაცია. მხოლოდ იმ შემთხვევაში არის ღირებული, თუ მას შიგნით დახვდება საფუძველი, საძირკველი. აი არის ხოლმე, თქვათ, იგივე პროტესტანტებთან არის ხოლმე. პროტესტანტებს ეკლესია დაყავ წმინდა წერილამდე. მხოლოდ წმინდა წერილი ამბობენ. კათოლიკებს ეკლესია დაყავთ პაპის ავტორიტეტამდე. პაპის ავტორიტეტი, რომელიც დააყენეს ყველაფერზე მაღლა. Ანუ ისინი ცდილობენ, მე მესმის მათ, ისინი ცდილობენ პროტესტანტული დენომინაციები და კათოლიციზმი ცდილობს, რომ ეკლესია, რომელიც ქრისტეს მისტიური სხეული და სულიწმინდის საუფლოა, როგორმე რაღაცაზე მიაჯაჭონ, აი თომა მოციქულივით არიან, რომ ოღონ ხელი შეახონ, აი წმინდა წერილის მოკიდა ხელი, რომელიც ღვთის გამოცხადება, აი პაპის, რომელიც ჭეშმარიტად მოციქულთა საყდარზე ზის, ოღონ რაღაცას ხელი მოკიდონ. მართლმადიდებლური სწავლებით ეკლესიაში, რომის ეპისკოპოსი დღეს წვალებლობაშია, თორე რომის ეპისკოპოსი იყო ძალიან დაფასებული ეპისკოპოსი, მაგრამ დღეს ეპისკოპოსები ჩვენ ყვაავს და პატრიარქები. რა თქმა უნდა, ეს მადლმოსილი ინსტიტუცია, შეიძლება ასე თქვას, ეკლესიაში, იმიტომ რომ თითოეული ეპისკოპოსი მოციქულთა საყდარზე ზის. რა თქმა უნდა, წმინდა წერილი, რომელიც არის საღვთო გარდამოცემის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, მადლმოსილი რეალობა და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ როგორც კი ვეცდებით, რომ თლიანად ეკლესია, როგორც საიდუმლოებრივი ორგანიზმი, რაღაცას მატერიალურს, თუნდაც მადლმოსილს მივაჯაჭოთ, იმ წამსვე შეცდომას უშვებთ. ეკლესიაში არის ღმერთი, უფალმა თქვა, რომ მე მარადის თქვენთანა ვარ და სულიწმინდას გარდამოვიდა, მაგრამ რაიმე კონკრეტულში, ვერც მსოფლიო კრებებში, ასევე მინაგითრად, რაიმე კონკრეტულში დააფიქსირო, რომ ღმერთი არის ჩვენთან იმიტომ, რომ ეს კონკრეტული არსებობს, ეს არის შეცდომა. იმიტომ რომ ეკლესიაში ღმერთი არის საიდუმლოებრივად გამფენილი თითოეულ ადამიანში, რომელიც არის სამღვდელო და სამეფო დასი, რომელიც თავის თავს ავლენს იერარქიაში, წმინდა წერილშიც, კრებებშიც, ანუ კრებსით გადაწყვეტილებებში ეკლესიისა, საიდუმლოებებში, ყველაფერში ავლენს, მაგრამ მთლიანობაში კონკრეტულად ვერსად ვერ მოიხელთებ, იმიტომ რომ ღმერთი მოუხელთებელია, ღმერთის ყოფობა ჩვენთან საიდუმლოებრივია. ამიტომ როცა ჩვენ ვსწავლობთ, ჩვენ გვასწავლის ღმერთი ჩვენ შიგნით და აქ მთავრეს როლს სულიწმინდა ღმერთი ასრულებს და აი მე როგორც გითხარით, სულიწმინდა განგვსწავლის ჩვენ ქრისტეს მიერ მოტანილ მოძღვრებაში და ამოგეკითხავთ ამონარიც ამის დამადასტურებელს, ისევ იოანეს მე-14 თავი. ხოლო ნუ გეშინის მცემელი იგი სულიწმინდაი, რომელი მოავლინოს სახელითა ჩემითა, მამამან მან გასწაოს თქვენ ყოველი და მოგახსენოს თქვენ ყოველი რაოდენი გარქუ თქვენ. სამწელწად ნახევარი ქადაგებს იესო ქრისტე, სამწელიწად ნახევარი რა არის სამყაროსათვის, მაგრამ ეს უწყვეტი ჯაჭვი იმიტოა და იმიტო არ მთავრდება, იმიტო რომ სულიწმინდა ღმერთი, როგორც უფალი გვეუბნება, სწორედ იმას, რაც ქრისტემ გვითხრა, იმას მუდმივად ასწავლის თითოეულ ადამიანს. ამიტომ არის პიროვნული ურთიერთობა სულიწმინდასთან მნიშვნელოვანი, სულთმოფენობის დროსაც დაიწყო, იმიტომ რომ თითოეულ მოციქულს დაადგა. ზოგადად კი არ მოვიდა ესეთი რაღაც ნათელი, რომელიც თითოეულს დაადგა თავისი ცეცხლის ალი. და ეს იმიტომ, რომ თითოეული ადამიანი გახდეს იმ სიდიადის და იმ საოცარი ბედნიერების თანამონაწილე, რასაც ქრისტესთან, ადამიანად მოსულ ღმერთთან ერთობა ქვია. და ეს ხდება ესე. უფალი ხო ასწავლიდა ადამიანებს. იქ თითოეულ მოციქულს ასწავლიდა, იქ სამარიტელ დედაკაცს, იქ ნიკოდიმოს, მრავალ ადამიანს ასწავლის.
დღესაც გასწავლის უფალი ოღონსული წმინდის მიერ. გასწავლის როგორ? აი როგორც გითხრა, რაც მე ვთქვი იმ ყველაფერს გასწავლით ეხლა სული წმინდა, რომელიც თანაარსია მამასთან და ჩემთან, იმიტომ რომ ყოვლა წმინდა სამების მესამე პირია. ღმერთი სამყაროს შემოქმედი მამასთან და ძესთან ერთად. Ანუ თითოეული ადამიანი ღმერთის მიერ, სული წმინდა ღმერთის მიერ განისწავლება იმ საკითხებში იმ ცოდნაში, რომელიც ძეღმერთმა მოგვიტანა. Და იოანე მოციქული ამბობს, რომ თქვენი ცხებულება, კვლავ სული წმინდის პირად გარდამოსვლაზე საუბრობს, თორსა თითოეულ ადამიანს პირადად ენიჭება სული წმინდის მადლი და სული წმინდა გარდამოდის. იოანე მოციქული პირდაპირ ამბობს, რომ ის ცხებულება, რომელი ცხებულებაში გიგულისხმება, რაც გითხარით, ცხებულება თითოეულ თქვენთაგანში, რომელიც არის ის გასწავლით თქვენ. Თქვენ არ გჭირდებათ სწავლა, ოღონ პირდაპირ არ გაიგო, თამაში სხვა რამე იგულისხმება. Ანუ იოანე ამბობს, რომ ეს ცხებულება გასწავლით, ანუ თავარი, რითაც განისწავლება ადამიანი, სწორედ ეს არის, რომ ღმერთი შიგნიდან გასწავლის ყოველივეს. სული წმინდა ღმერთი გვიდასტურებს და ამოწმებს, ანუ დაამოწმებს ხოლმე ჩვენში იესო ქრისტეს ღმერთობას. თქვენ იცით, რომ 2000 წლის წინ მაცხოვრებელი იოსებ ხუროს, ანუ ხის ხელოსნის, იოსებ ხუროს შვილი, რომელმაც 3 წელიწად ნახევარი იქადაგა და მერე მოკლეს, ის არის სამყაროს შემოქმედი ძეღმერთი. ადვილია ახლა ამის წმენა. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს თქვენ ისე გადაწყვეტეთ, რომ ხო მოდი ახლა მე ვირწმუნებ. იმიტომ რომ ლამაზია მომწონს. კი, ლამაზი მოძღვრებაა ნამდვილად. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს უბრალოდ ადამიანური რესურსი ყოფნის ამას? არავითარ შემთხვევაში. და აი ამონარიდი კიდევ ერთი იოანეს მე-15 თავიდან. ხოლო რაჟამს მოვიდეს ნუგეშინის მცემელი იგი, რომელი მე მოვავლინო თქვენ და მამისა ჩემისა მიერ, სული ჭეშმარიტებისაი, რომელი მამისაგან გამოვალს, მან წამოს ჩემთვის. ხედავთ? ის დაამოწმებს ჩემთვის, თქვენში დაამოწმებს. თუ სული წმინდა ღმერთმა არ დაამოწმა შენში, რომ ძე ღმერთია, შეუძლებელია, აბსოლუტურად გამორიცხულია. აი შეიძლება არის ხოლმე, რომ ადამიანებს ან იუდეველები არიან, ან თქვათ მაძიებელი და გეუბნებიან, რაბა ძე ღმერთი რომ ღმერთია დამემტკიცე. მე ვეუბნები, რომ ეს შეუძლებელია. მე რა თქმა უნდა მოგიტან ამონარიდებსაც, ლოგიკურათად გესაუბრები, დაგანახებ, რომ საოცრება, ხო ამაზე დიდი რა შეიძლება იყოს, რომ ღმერთმა ადამიანად მოვიდა რა, არ დაქტოვა და გულში ჩაგიკრა, ხო და სიყვარული გამოხატა ისე, რომ შენთვის მოკვდა, მაგრამ ეს არ არის, არ იქნება საკმარისი. იმიტომ რომ ღმერთი და ადამიანი ეს იმხელა უფსკულია, რომ მოვიდეს ადამიანად და ვინც გიყურებს ხორციელი თვალებით, სინამდვილეში ღმერთი გიყურებდეს და შეეხოდა პიროვნულად ის ხელი ღმერთს ეკუთვნოდეს და ღმრთის მშობელი, რომელმაც რა თქმა უნდა ადამიანური ბუნება შვა, ეს ადამიანური ბუნება პიროვნულად ღმერთს ეკუთვნოდეს და ამიტომ ქრისტეს მშობელად კი არა, ღმერთის მშობელად იწოდებოდეს, ეხლა ამის მიღება და დაჯერება ადამიანს რაც არ უნდა ლამაზად დაუხატო და ლოგიკურად შეუძლებელია. ამიტომ ამბობს უფალი რომ სული წმინდა რომელიც მოვა, ის დაამოწმებს, მან წამოს ჩემთვის. და გარდა ამისა, სული წმინდა გვიდასტურებს და ამოწმებს ღმერთისადმი ჩვენ შვილობას. ეს არის რომელთა მიმართ მერვე თავი. სული ეწამების, ანუ ლაპარაკია სული წმინდაზე, სული ეწამების სულსა ამას ჩვენსა, რამე თუ ვართ შვილნი ღმრთისანი. ამიტომ აი ეს განცდა შვილობისა, რომ ღმერთი შვილი ხარ, ოღონ არა ისეთი, როგორიც შეიძლება ქონდეს ყველა ადამიანს, რომ ხო ღმერთმა შექმნა ქვა, ჩიტი, ბაყაყი და მე შემქმნა და ჩვენ ყველანი ღმერთი შვილები ვართ. ანუ ღმერთი შვილი არა როგორც ქმნილება, არა, ღმერთი შვილი როგორც თანამემკვიდრე ქრისტესი, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ღმერთი შვილი როგორც ყოვლადწმინდა სამების მაცხოვრებელი, შეიძლება ასე ითქვას, ღვთის ოჯახის წევრი, როგორც ასევე წმინდა წერილი გვასწავლის, სახლეულ ღვთისა პავლე მოციქული ამბობს, აი ამგვარად შვილი, რომლითაც ჩვენ პავლე მოციქული ამბობს, შევღაღადებთ მამაო, მამაო, ნამდვილი შვილი მადლისმიერი, ოღონდ ის შვილი, რომელი შვილობითაც შენ
ხვდები ხვდები მადლით ღმერთი, იმიტომ რომ საღვთო ბუნებას ეზიარები, როგორც პეტრე მოციქული ამბობს, ანუ განღვთობის განღვთობა რო იწება შენში, აი ესეთი შვილი და ამასაც სულიწმინდა გიდასტურებს. Მე წეგანას გითხარით, ადამიანი ასე ადვილად ვერ ხდება ქრისტიანი და ქრისტიანი ქრისტიანია ის ქრისტიანი ის ადამიანი კი არა რომელიც აი აგიტაციის შედეგად აგიტაციის მსხვერპლი შეიძლება გახდე ადამიანი ეს თქვა რომელიმე სექტაში ან რომელიმე თქვა პოლიტიკურ ორგანიზაციაში რომელიმე რაღაც მიმდინარეობაში აგიტაციის მსხვერპლი შეიძლება იყოს ადამიანი ქრისტიანი ვერ იქნება აი ხშირად ამბობენ ხოლმე მე კითხებია რომ მამაო აი ბავშვობიდან რომ ნათლავთ აპატარებს თქვენ ხომ მათ თავისუფლებას ზღუდავთ და ეგება იმას არ უნდა მართლმადიდებლობა და გინდა არ გინდა მართლმადიდებელს ხდი მე მეცინება ხომ შეუძლებელია აგერ მე მეუნები მღდელი ვარ თელი ჩემი შეგნებით ვცდილობ ქრისტიანი ვიყო კი არა თელი ჩემი არსებით ვცდილობ ეგება მოვკვდე კიდევაც ქრისტესათვის მაგრამ მე გეტყვით რომ ჯეჯერობით არაფერი გამომდის იმიტომ რომ იყო ქრისტიანი ეს არ არის უბრალოდ სოფხედველობა რაღაც აირჩიე არა ვერანერი აგიტაცია, ვერანერი ბავშვობაში აღზდა არ გიშველის, ის კარგ ჩვევებს გინვითარებს, მადლის ქვეშ გამყოფებს. ეს კარგია, კარგ ნიადაგზე იზრდები, მაგრამ საბოლოოდ შენ უნდა გააკეთო არჩევანი და ვერანაირა ვერანერი გარეგანი შენ ვერ გახდის ქრისტიანად, იმიტომ რომ ეს იმდენად საიდუმლოებრივი რამ არის, რომელიც ადამიანურ რესურს ყველანაირს აღემატება. და ესე იგი, ადამიანი ხდება მორწმუნე, ნამდვილი მორწმუნე, კიდევ ვიმეორებ, არა გარეგანით, არამედ ის, ვის გულსაც ძალიან ფაქიზად, მაგრამ ამავე დროს ძალიან ძალმოსილად. სულიწმინდა ღმერთი ყოვლის შემძლე ღმერთია, მაგრამ ძალიან ფაქიზად, როგორც ილიასთან ილიასა გამოცხადება ოდნავ სიოში ჩქამში რო არის ღმერთი, აი ძალიან ფაქიზად, იმიტომ რომ შენი თავისუფლება არ შეზღუდოს, მაგრამ ძალიან ძალმოსილად რო შენი დაცემული ბუნება დაამარცხოს, ისე რომ არც თავისუფლება შეზღუდოს და თან ესე იგი დაამარცხოს სულიწმინდა, ამიტომ ერთდროულად აკეთებს ეს ანტინომიური მიდგომა სიფაქიზე და ძალმოსილება ჩვენ გულს ეხება სულიწმინდა ღმერთი ამგვარად და მის მიერ მხოლოდ სულიწმინდა ღმერთის მიერ არის შესაძლებელი ადამიანმა ირწმუნოს მე ამოგიკითხავთ ამონ არის არავის ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები არავის ხელეწიფების თქმად უფალი იესო გარნა სულითა წმინდითა ეს არის კორინთელთა მიმართ ეპისტოლე ანუ გესმით არავის, როცა შენ გწამს, რომ იესო არის ღმერთი, მხოლოდ სულიწმინდის მიერ არის. ადამიანური რესურსით ამას ვერ შეძლებ, ვერც სხვას ვერ დაარწმუნებ. და ჩვენ როცა ლოცულობთ, რასაც აი მე სუგეუნებით, გონიერი ლოცვა, ლოცვის ტექსტების კითხვა, მრავალ თქვენთაგანი ვერ დავძარი დღემდე, ვერ დავძარი. პრინციპულად ესე იგი ტატატატატატატა უკაცრავად აი ესე არაკრაკებს ამ არაფერი გამოგივათ, წარმოგიდგენიათ, აი, რომელიმე თქვენთაგანმა წარმოედგინოს, აი, უცებ ღვთის გამოცხადების ღირსი გახდე. და ეხლა გინდა რაღაც უთხრა და მაცალე აიღე და დაიწყე. ატატატატატა, წარმოგიდგენიათ. ხო ხვდებით, რომ აბსურდამდე დავდივართ. ეს, რასაც თქვენ აკეთებთ, არის პირველი ნაბიჯი დისციპლინისა, ცნობიერების ჩამოყალიბებისა, ქრისტოცენტრული აზროვნებაში მყოფობის. ხოლო შემდგომი ეტაპი არის ამ ყველაფრის გაცოცხლებისა, რომელსაც გონიერი ლოცვა ქვია, რომლის გასაღების იესოს ლოცვა. როცა თქვენ ის კი არა გაქვთ წესად, რომ აი აქედან აქამდე უნდა წავიკითხო, თორე დავიღუპე. არამედ როცა თქვენ თითოეულ სიტყვას აქვს უდიდესი დატვირთვა და თითოეული სიტყვა ლოცვისა ხდება თქვენი პირადი ტკივილიანი სათხოვარი და საჭიროება რომ ღმერთს უთხრა. და ეს ტექსტი რომ ამგვარად იქცეს ამას ჭირდება თავისი სწორი სლა და რომელსაც მე მუდამ გასწავლი და თქვენ მუდამ ეწინააღმდეგებით და ტკეპნით ერთ ადგილს, ისე მე თქვენ ერთად ტკეპნით კაცმარო თქვას, ასე ტკეპნით ერთ ადგილს და წინ ვერ მივდივართ, იმიტომ რომ არ გაგვიცოცხლებია ეს. იმიტომ რომ ნამდვილი ლოცვა არის იქ, რასაც პავლე მოციქული ამბობს. როცა ჩვენ კი არ ლოცულობთ, უბრალოდ ჩვენ ლოცულობთ, ოღონ აი უნისონში შენ და სულიწმინდა, აი გვერდში რა მოგიდგება, ყოვლის შემძლე სულიწმინდა ღმერთი და აი
გვერდში ამომიდგება და თეოდორე, აბა მოდი, აბა მოდი, აი, აბა აბა, ჩემთან ერთად დაიწყე, ჩემთან ერთად. აი ესე. Და ნახეთ, ესე ამბობს პავლე მოციქული. მიგიღებია სული იგი შვილებისაი, რომლით ანუ ამ სულით. სულიწმინდაზეა საუბარი, რომლითა ვღაღადებთ, აბა, მამაო. Ანუ ეს ნიშნავს მამაო, მამაო. სულიწმინდის მიერ არის შესაძლებელი ჩვენ დავემსგავსოთ ადამიანს, იმიტომ რომ ადამიანი ღვთისხატია. Ანუ დავემსგავსოთ ქრისტიანს და თუ რაიმე სათნოება შეიძლება ჩვენში იყოს, ეს არის ხოლმე სულიწმინდის მიერ და ჩამოგითვლის პავლე მოციქული გალატელთა მიმართ ეპისტოლეში მეხუთე თავში. ნაყოფი სულისაი არს სიყვარული. მე ისე მიყვარს ადამიანი იტყვის. Სიყვარული შენ, სიყვარული წყარო შენში არ არის და სულიწმინდის ნაყოფებია. Და იმ შემთხვევაში თუ ცხოვრობ ისე როგორც ჩვენ საუბრობთ, როცა იგივე პავლე მოციქული ამბობს რა რომელთა მიმართ ეპისტოლეში, მამაო, მამაო, როცა შენ ლოცვასაც სწავლობ, უკვე სულიწმინდასთან ერთად ლოცულობ, გასწავლის ნაბიჯ-ნაბიჯ ღმერთს როგორ ელაპარაკო. Და აი ასეთ შემთხვევაში იღებს ადამიანი ნაყოფებს. ნაყოფი სულის არს, სიყვარული, სიხარული, მშვიდობაი, შფოთი რო გაქვს, ნერვოზი რო გაქვს, აღარიცით უკმაყოფილობა, მუდმივი წუწუნი, მშვიდობაი, სულგრძელებაი, სიტყბოებაი, სახიერებაი, სარწმუნოებაი, მყუდროებაი, მარხვაი, ზოგს რო დიეტაგონია მარხვა, მოთმინებაი და თავდება ეს ძალიან კარგი სიტყვებით. ესე ვითართათვის, ანუ ვინც ამ მდგომარეობას აღწევს, არა ძეს ჟული. ამგვარ ადამიანთათვის ჟული გარეგანი, რომელიც არის აღვირი, ასე და ასე უნდა იცხოვრო, ესა და ეს გეგრძალება, აბა ეს არ გააკეთო, აბა ეხლა ეს წაიკითხე, ეს საჭირო აღარ არის. მაგრამ ჩვენ, სანამ ეს მდგომარეობა გვაქვს და ჩვენ ეს გვჭირდება, ამიტომ ჩვენ გვჭირდება ჟული. გვჭირდება ჟული და აი დღევანდელ დღეს, სულთმოფენობის დღეს, ბევრსაც უხარია ხოლმე და ვფიქრობ ძალიან სამართლიანადაც, დღევანდელ დღეს იწყება გარეგან მსახურებაში შემოდის ის ელემენტი, რომელიც ალბათ მონატრებული გვაქვს. ხო ხვდებით, რასაც ვამბობ, მუხდრეკაზე, მეტანიაზე. გვენატრება ხოლმე მუხმოდრეკით ლოცვა, იმიტომ რომ ჩვენი სხეული რო მოდრეკილია, ღვთის წინაშე სულიც რაღაც ამ მდგომარეობაში ცდილობს მოვიდეს. ეს არის ჯულის ერთ-ერთი ატრიბუტი, აი ესე, ერთ-ერთი ნაწილის ჯულისა, რასაც მუხდრეკა ქვია, ანუ გარეგანი წესების. მუხდრეკ, ანუ მეტანია, მეტანია ეს სინანულის ერთ-ერთი სიტყვა არის, სინონიმი. ეს არის გარეგანი გამოვლინება. რატო გვენატრება? აი რა საინტერესოა, ხო? აი დღეს სასწაულია და სულიწმინდა გა, რატო ვინც სულიერად ცხოვრობს, ხო, ვინც სულიერად არ ცხოვრობს, მუხმოდრეკა კი არაფერი არ ნატრება. ვინც სულიერად ცხოვრობს, იმას აუცილებლად ენატრება მუხლი მოუდრიკოს უფალს. და რატო? იმიტომ რომ ჩვენი შინაგანი სამყარო სამწუხაროდ ჯერ ვერ არის ასე ესე აი ამ სათნოებებით ახსებული და სულიწმინდასთან ერთად ვერ ლოცულობთ მამაო, მამაო, ანუ გესმით, არა ვართ იმ სიმაღლეზე, დაცემული ბუნება ძალიან ძალიან დომინირებს ჩვენში და ამიტომ ჩვენს შინაგან სამყაროს, ჩვენ სულს, რომელიც იდრგუნება ამ დემონური და მიდრეკილებებით და დვნებებით, ენატრება მუხლი მოუდრიკოს უფალს, ენატრება სინანულის მდგომარეობაში მოვიდეთ. ანუ ეს არის ჩვენი დაცემულობის გარაგანი გამოვლინება და მერე აი ამის მიერ, ხო მეტანია ხო ნიშნავს გონების ცვლებასაც, ამის მერე ჩვენ აღვდგები და აღვიმართები და თითქოს ეს სიმბოლოც არის, მოუდრიკე მუხლი და წამოვდექი, წამოვდექი იმისათვის, რომ ღმერთომე შენთან ყოფნა მინდა და შემეწიე. Da, აი ეს და ამით რა თქმა უნდა ჩვენ სულიწმინდის მიერ ცოცხლდებით ქრისტეს მისტიურ სხეულში და აი ჩვენი დაცემული ბუნება ყველაფერში ავლენს თავის თავს. ყველაფერში აი მზერა რო ადამიანებს უყურებთ, მიმიკა გრიმასების სახის, სიტყვა, ну же სიტყვა, მიმიკა, ჟესტიკულაცია შეიძლება იგივე იყოს. სიტყვა გესმით, მიმიკა შეიძლება გაუღიმო ადამიანს, თვალები ცდილობ ალერსიანად დაიჭირო, არაფერი გამოვა. ყველა შემთხვევაში დაცემული ბუნება, მზერაშიც, მიმიკაში, სიტყვაშიც, საქმე. თუ ეს ყველაფერი არ არის
Criste stanerta, da, și auzlebelia Criste stanerta, tu osuliți mi disgareși. Tu ești cu ala pe riarari, Criste stanerta, mașini, acusrați haro, ai am coveliu, mzeras, mimica, sitho, sacmes, acusrați haro, cvens, tu Criste stanera, mașini haro s-a dat acus, aro acus, cems dați mult bunebași. Acusrați haro dați mult bunebași, șhams, șhams avrțelebs tavis garșem. Vargegon, tu ești cu ala ce mi sitho, bie, mi-mi ne-ți aici, tu mi-da grigol pe ala masam. Am genialuri Adamianis da, ne-aș zice, del Tauris sitrebi. Tu ce-i și hmerti armok medeps, mașin coveli ve ce-i gangamu mavali, soduvat, gada ikcel. Es, talian nici nu lovani, am uitat un lucru cu scholmero, udesa ce-i guac Adamian ta nurtier tobada, simartles ve unebit, aruța samartlianat va critique. Tan ce-n bragat samartlebru poziția zvicav, nachoris eclesiași. Ertmanetis dadzmebši hteba es. Shedeg ia khulme zalian tsudi da uarqopiti. Da gvikurs rato. Imitom rom ch'vens am rasas ar unda ambobdes simartles. Rogor istori shefasebats ar unda iqos sitqmiera. Tu is gmertan ertat arali aghmostkul. Gamokhedili da gaketebuli. Mas șchami axlaps, romelit zâmlaps gare mam copetă. Tu gwinda amis sapiris pirotikos. Tmina serapim e gweuneva. Şen tchondi, da şen zgarşemu, atase bit tchonde bie. Samkaros gadarçenis, şeni axlaple bit gadarçenis formula es. Da schwa formula ararse bops imitoro. Ik ragat saruar moxos imitoro şchami ada. Şen kidev şcham zâmateb. Da şcham zru zâmateb. Şedegi şesabamisie. Upali, sulit mindas șesahe proces saubrops, sulit mindas mopenaze saubrops, aset rames ambops, ai tavisi nebas, gamo hatavs, tavis nebas, upali tavis nebas ganats hadeps, ai cetschlis mopenis, cetschlis mier, cetschlis ahznebis, jogurt ambops, cetschlis. Camravle bisesahe, aici sitro bisesetaria, Luca Maharebeltan. Cetschlisa moved mopenat kwekanasa, aici sitro bisesetaria, aici sitro bisesetaria, aici memina slukoltis gagimeorotrom. Arceti situat mindat aerilis arari teoria, romelic sunt aici sode seminarii academiei studentama. Titeuni sitroa, mindat aerilis aris is auzilebeli, samukmedu, aici programa rogortkua echla. Is rad ჩვენ gvadzlev sashualebas vimokmedot nishin minishnebebia rogor vichorot rogor vimokmedot cetskhlisa moved mopenat kveqanasa zeda romeli tkentagan itqvis rom ki movida upali cetskhlis mopenat kveqanasa zeda gon me ar mekheba me ese dunet unda vichoro kristianulat kristianobash dune kristiani unavo ai ese. Într-o situație, Cristos, mi armeheba, robele mele, când ești la amice, asta e Cristos, ce mi armeheba, o. Dar tu gehebat, mașina axele supali, cecli s-a moved mopenat, cu ecana s-a zădat, dar ai mneba, o să rata acave agheznas, te tol cu entagan izgulș. Acave, ehlave. Da. Es ai, es situație, mneba, o. Rata ațvei, agheznas, titolul Quentaganis Gulshi, anul sarc, un obrug gulhur, alebaze sau obrug, pavle moțculi, ambobstrom, sulitam duhareni, oanito, ce ai am sakmeshi, ai rasniște, roarșele, bai, o modunebuli. Es niște ausimas, ai am sakmeshi, upali ambos, movedi rom, cecli movpino, da mem nebams, rom ațvei agheznas, ce mi neba es, gmertis neba. Ce gmertis neba, es, da ai amashi, ai am mis nebași, auzilebeli tanamonanți leoba, ce-i, mitoro, ca să ce-i loțuiebi situebi, upalo, ihav, nebaișeni, mama ucenoși ghibe, nebaișeni, gesmit, Cristian Bobson, mem nebaus, ațui agheznas, mem movedi, mitoro, cecli movpino, mem nebaus, ațui agheznas, șenambo, ihav nebașeni, dar es nici ne-au somșen,
აქტიურობ. Იმიტომ რომ შენი ნება, იყავე ნება შენი, ესე ადვილია, ადვილი სათქმელად, გასაკეთებლად როგორია, შენი ნება ხო არ გემორჩილება? Შენი ნება რომ დაუმორჩილო, დაიმორჩილო და ღმერთს დაუმორჩილო, ამას ჭირდება სწორედ ასკეტური ღვაწლი. Აი ამას ჭირდება ის რომ მოდუნებული არიყო. Ძალიან აქტიური უნდა იყო რომ შენი ნება დაიჭირო. Დაიჭირო და ამას დიდი სულ პროცესი უძღვის წინ და გარკვეული პერიოდი სულიერი ცხოვრებისა შენი ნება დაიჭირო და ღმერთს დაუმორჩილო. Აი სწორედ ამაში იგულის ამაში ვლინდება ჩვენი აქტიურობა. Თუ ჩვენ ესე არ ვიქნებით, მაშინ და ეს ნიშნავს რომ ღვთის თანამშრომელი ვართ. Ამას პავლე მოციქული კიდე ამბობს სხვა ადგილას, ღვთის თანამშრომელი ვართ, ღვთის თანამშრომელი ვართ. Და აი როცა ჩვენ ნებელობაზე გვესაუბრება, მე მნებავს კიდე საინტერესოა ღვთის ნება რაში ვლინდება და მე მინდა იოანემ მახარებლის მეშვიდე თავი წაგიკითხო, მეშვიდე თავიდან ამონარიდი. დადგა იესო და ღაღატყო და თქვა: უკვე თუ ვისმე წყუროდეს. ხშირად გვითქვავს ამ ადგილას, თუ არ გწყურია, ეს სიტყვები შენ არ გეკუთვნის. Და თუ არ გწყურია, ხარ სწორედ ამ მოდუნებულ მდგომარეობაში. Წყურია ნიშნავს იმას, რომ წყურია არა მარტო ხანდახან, როცა განსასწრელი მოაწვევა ან რაღაც ამაოება ძალიან შეაწუხებს. Არამედ წყურია ნიშნავს, რომ წყურია სულ დაძინებისას, გაღვიძებისას. ამიტომ ლოცულობს ადამიანი და ლოცვას სწავლობს დილას აღამოს ლოცვით. Წყურია ყოველთვის. Არ არის წამი შენ ცხოვრებაში ქრისტე არ წყუროდეს. Ეს არის ნორმალური მდგომარეობა ქრისტიანისა და გეუბნება ესეც, უკვე თუ ვისმე წყუროდეს, მოведინ ჩემ და სვემდინ, ანუ გალიეთ და რომელს არ წმენეს ჩემი, ვითარცა მე ხშირად გვითხავს ეს ადგილი, ვისაც ჩემი წამს, ვითარცა თქვა წიგნმან, დინარენი მუცლისა მისაგან დიოდიან წყლისა ცხოველისანი, ანუ მის შიგნით დუხს და გადმოსჩქებს. ცოცხალი წყლის დინარე, ეს არის, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანს ქრისტეს წამს. Vitar ეს თქვა სულისამისთვის. Განმარტავს ეს დინარე სულიწმინდისათვის თქვა, რომელი მიღებათ იყო მორწმუნეთა მათ მისა მიმართ. Ანუ მორწმუნებს, არა მარტო მოციქულებს, რომლებშიც ისტორიულად დღევანდელ დღეს გადმოვიდა, არამედ თითოეულ ჩვენთაგანს, თითოეულ ჩვენთაგანზე. Რამე თუ არ ღარა მოცემული იყო სულიწმინდა, რამე თუ იესო არღა იყო დიდებულ. Აქ მინიშნება იმაზე, რომ სულიწმინდა შენზე და ჩემზე გარდამოვიდა იმიტომ, რომელიც ჩვენ გულმხურვალე მდგომარეობაში გვამყოფებს და რომელიც დაგვიკმაყოფილებს ამ წყურვილს, ეს ხდება იმიტომ, რომ იესო გახდა განდიდებული. განდიდებული ნიშნავს იმას, რომ თავის სიყვარული ჩვენს მიმართ დაამტკიცა წამებით, ეწამა და შემდეგ აღდგა და ამაღლდა ზეცად. ანუ ადამიანური ბუნება განიწმინდა იესო ქრისტეში. აი ეს ყველაფერი ჩვენ ქრისტეს მისტიურ სხეულად ხვდის. ეს ყველაფერი ხვდის. ამის გარეშე, ანუ სპირადი სულთმოფენობის გარეშე, როცა ეს ყველაფერი შენ პირადად თითოეულ თქვენთანგანში გახორციელდება, ამის გარეშე შენ ნომინალური წევრი რომ ხარ ეკლესიის, ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ შენ ცოცხალი უჯრედი ხარ, იმიტომ რომ ნომინალური წევრი ხარ, მაგრამ ცოცხალი უჯრედი უნდა იყო, იმიტომ რომ ეკლესია არ არის უბრალოდ ინსტიტუცია, ადამიანური ეკლესია არის ცოცხალი ორგანიზმი. და შენ სიცოცხლე ამ ორგანიზმში გეძლება მაშინ, როცა შენი პირადი სულთმოფენობა ხდება. Ამის ყველა წინაპირობა გაქვს: ნათლღებული ხარ, მირონცხებული ხარ, მონათლული ხარ, ყველაფერი, ესა, ნაზიარები ხარ, მაგრამ საჭიროა შენი ნებელობა, შენი ნაბიჯების გადადგმა, იყავ ნებაი შენი და შესაბამისი ცხოვრების წესი. Და ასე დროს ერთითა სულითა ჩვენ ყოველთა ერთისა მიმართ გვამისა, ანუ ერთხეულად ნათელ ვიღეთ. Ანუ სულიწმინდის გარეშე ვერ ხვდებით სული ქრისტეს მისტიური ცოცხალი, სხეობისტიური სხეულის ცოცხალი ნაწილი და რაც მეკითხარი წეღანაც და ამიტომ ჩვენი პასუხისგებლობა პირადი არის ძალიან მნიშვნელოვანი. Კიდევ ვიმეორებ, თორემ ჩვენ ვიქნებით ნომინალური წევრი ეკლესიისა, გვექნება ეს პასიური მდგომარეობა, სინდისი დამშვიდებული, მაგრამ ეს არ არის მაცხოვნებელი მდგომარეობა, ეს არ არის მდგომარეობა, როცა შენში აქვე მარადისობა დაწყებულია. რაც შეეხება ქრისტეს აი ამ მისტიურ სხეულად ყოფნას, ეს მისტიური სხეული არის არა მთლიანი ერთგვაროვანი, სადაც ჩვენ ათქვეფილნი ვართ ერთმანეთში და ჩვენი თითოეული ადამიანის პიროვნება დაკარგულია, არამედ
Gvami, am შემთხვევაში პავლე მოციქული პირველ კორინთელთან ეპისტოლეში გვამში გულისხმობს ამ სწორედ ქრისტეს სიმბოლურად, ანუ სხეულს გულისხმობს, რომელიც ქრისტეს სხეული სიმბოლოა, გვამი იგი არა არს, ერთ ასო არამედ ბრავალ. Სხეულს რომ ადრისო, სხეულს რომ ვადრიო, პავლე მოციქული გეუბნება, სხეულს ვადრი იმიტომ, რომ სხეულს მრავალი ნაწილი აქვს. Და სხეული არის ადამიანის სხეულს ვადრიო, მრავალი ნაწილი აქვს. Და ეს ნაწილები განსხვავდება ერთმანეთისაგან. Ეს ნიშნავს იმას, რომ სული წმინდა ღმერთი თითოეულ წევრს სამებასთან, წმინდა სამებასთან განსაკუთრებულ პიროვნულ ურთიერთობაში, ესე იგი, სული პიროვნულ თითოეულ ჩვენთან განსაკუთრებულ პიროვნულ ურთიერთობას ანიჭებს წმინდა სამებასთან. Ანუ ჩვენ ვართ ეკლესიის ნაწილი, მაგრამ თითოეული ადამიანი აბსოლუტურად უნიკალურია. Აბსოლუტურად უნიკალურია. Unicaluri șvili har, რომელსაც სხვა შვილი ვერანაირად ვერ შეცვლის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თითოეული ჩვენთაგანის პიროვნული სულთმოფენობა ხვდის ჩვენ ქრისტიანს, ცოცხალ უჯრედად ქრისტეს ეკლესიისა და თითოეული ჩვენთაგანი არის აბსოლუტურად უნიკალური, რომელიც ინარჩუნებს მარადისობაში თავის პიროვნულ უნიკალურობას და განუმეორებლობას. Da, scuata șoris, ai ceganatski, ahbovi, kithet, sulic mi da ahbeti romelic, mami sa gangamoval, schasrom, usuavs, upali, es nișnaus imasrom, rogorc catolic e biamboben, isrom, sulic mi da ahbeti rom, zisaganat, gamo diodes, mașin mas, agarek neboda, zehmerti sagan, calke, tweetum dgomi, pirovnuli, arseboba, და ამიტომ სულიწმინდა ღმერთი როგორც პიროვნება უბრალოდ არ არსებობდა. Ხო გესმით? Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ მართლმადიდებლური სწავლება, რომ სულიწმინდა ღმერთი გამოდის მხოლოდ მამისაგან, რომელიც ეფუძნება წმინდა წერილს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მისი დარღვევა ლათინელების მიერ არის სერიოზული დამახინჯება ქრისტიანული მოძღვრების. Მე გითხარი თავიდან, რომ სულიწმინდა ღმერთის მოვლინება დღევანდელ დღეს მთელ სამყაროს სულის და მე ამის დადასტურებლად დასასრულს მე მინდა წაგკითხოთ ამონარიდი ძველი აღთქმის წინასწარმეტყველის ეზეკიელის 36-მე თავიდან, სადაც კარგად ჩანს თუ რა ხდება დღეს ის წინასწარმეტყველებს, როდის 1000-ეულების იქით როგორ შეიცვლებოდა ადამიანი მას შემდეგ, როცა სულიწმინდა ღმერთი აი პიროვნულად გარდამოვიდოდა თითოეულ ადამიანზე და ამით შექმნიდა იმ პატარა საფუარს, რომელსაც მთელი სამყაროს შეცვლა შეუძლია. Და მიქცე თქვენ გული ახალი და სული ახალი მივსე თქვენ შორის, სულიწმინდაზეა საუბარი, და მოგიღო გული ქვისაი ხორცისაგან თქვენისა და მიქცე თქვენ გული ხორციელი. Ანუ გაქოვებულ გულებს ხორციელ გულებად გადაგიქცევთ, ჩემი სულის მიერ ღმერთი გვეუბნება. Და სული ჩემი მივსე თქვენს შორის დავყო, რაითა სამართალთა შინა ჩემთა ხვიდოდით. Ანუ ეს გაქოვებული გული, რომ ხორციელი გახდება ჩემი სულის მიერ, შემდეგ ეს სული, რომელსაც მე გაძლევთ, ეს მოგცემთ ძალას, რომ ჩემ სიმართლეში ცხოვრობდეთ, სამართალთა ჩემთა ხვიდოდით და მსჯავრნი ჩემნი, ასევე ყოლავ სამართალნი ჩემნი დაიცუნეთ და ყოფთეთ მას. Აი ამგვარი გახდა, ანუ ღვთაებრივი სამართლის მიმღები, დამცველი, შესაბამისად მაცხოვრებელი და გაქოვებული, გაველურებული გულის ნაცვლად ადამიანური გულის მიმღები. აი ამგვარად ხდება ადამიანი, როცა ის იღებს სულიწმინდას პიროვნულ დონეზე, როცა ესეთი ადამიანები მერე ქმნიან ეკლესიას და გარდაქმნიან მთელ სამყაროს, როგორც ეს მოხდა ქრისტეს ეკლესიის დაარსების მერე. Ხოლო დღეს ჩვენ ცხოვრობთ რამ ამ აპოსტასიის, ანუ საყოველთაო განდგომილების, სწორედ აი ამგვარი ჭეშმარიტებიდან განდგომილების პერიოდში და ჩვენ ვიცით, რომ ადამიანები ყველაფრის და მიუხედავად მაინც საბოლოო ჯამში ანტიქრისტეს აირჩევენ, ვიცით რა ეს ყველაფერი არ მოუდუნდათ ბრძოლისათვის და მიუხედავად ვიცით სამყაროს აღსასრული როგორ იქნება, მოვარა და გაიარჯებს ადამიანთა სულებზე ანტიქრისტე, სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ, სანამ პირში სული გვიდგათ და არის რა ჩვენთან ღმერთი და ამბობთ ხოლმე არს და იყოს, ვიბრძოლოთ ბოლომდე საკუთარი პირადი სულიერი განხთობისათვის, რითაც
შეიქმნება ის სამწყსო მცირე ჩვენგან, რომელსაც სადაც არის ღმერთი, რომელსაც არეშინია ამას სოფლის როგორც უფალი გვასწავლის და რომელსაც თუ მთელი სამყაროს გარდაქმნა არ შეეძლება, იმას მაინც შევძლებთ, რომ ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები, ჩვენი ახლობლები, რომლებიც ჩვენს გარშემო ცხოვრობენ, ისინიც შეიცვალონ, დაინახონ რა ღმერთი ცხოვრების საზრისი, შემოგვიერთდნენ და ყველანი ერთად მოვემზადოთ ქრისტესთან შესახვედრად. Amin. Madli uplisa, ჩვენისა Iesu Kristesi, da siquaruli ghmrtisa da mamisa, da ziareba sulisa tsmindisa iqos tkven, qovelta tana. Amin.